რა მაგარი რაღაც უთხარი? თამარ რა გითხრა? რა მითხრა და მითხრა, რომ 20 წელი ვმეგობრობ შენთან და მართლა? კი. ჩვენ 10 წელი ვმეგობრობთ და არ ვიცი, ჩვენ ბავშვობიდან ვიცნობდით ერთმანეთს. ანუ გამოდის, რომ აღარ ხარ ჩემი მეგობარი. როგორ არა ვარ შენი მეგობარი, ორივეს მეგობარი ვარ, უბრალოდ ეხლა რადგან შენთან ვარ, რადგან დამიძახე, უკვე შენთან ერთად ვარ და ის ჩვენთან ერთად არ მოდის. როგორ რა? ჩვენთან ერთად როგორ არა მოდის? რაღაც ფოკუსი უნდა ჩაგიტარო. დაიკიდე, წამოდი ჩვენ წავიდეთ ეხლა. გოგოებო! მე არ ვუპასუხებ. თამარ დამელოდე აქ და მე მივხედავ, რაზე გვეძახის. რა გინდა? რაღაც უნდა გითხრა. რა უნდა მითხრა? ჩვენ ხო 20 წელია რაც ერთად ვართ. მერე? მოდი ისევ ერთად ვიყოთ, დაივიწყე ეს თამარი. რაზე? უბრალოდ დაივიწყე, მომენატრე და ამდენი ხანი რო არ მინახიხარ. კარგი ვიყოთ ერთად, თამარის ვეტყვი თან. რას ეტყვი? რომ აღარ ვარ მისი მეგობარი. მართლა? ხო, ვეტყვი და მოვალ. კარგი ჩემო ლამაზო. თამარ. ხო. მე შენი მეგობარი აღარ ვარ. რაზე? რაზე და რაღაცნაირად არ მომწონხარ. აჰა, კარგი, კარგი. ფარტ 5 დაიდება 80 ლაიქზე ისევ.